და ცული ღვთის მიერ. იახვე ღმერთო, შენ ხარ ყოვლის შემოქმედი, ყოვლის მპყრობელი, ბრძანებელი. და მე ვერსად გავექცევი შენს სახესა და შენს განმგებლობას. და არც მსურს ეს. ჩემთვის დიდი პატივია ის, რომ ვიყო ყოვლის შემძლეობის, სიმართლის, სიბრძნის, მოთმინების, წყალობისა და მადლის ძალის ქვეშ. შენ ხარ სიყვარული, რომელიც უფრო დიდია, ვიდრე სიყვარული მშობლისა. აღფრთოვანებული ვარ შენი გულით. აღტაცებით ვარ მოცული შენი სიბრძნის გამო. მოწიწებით ვდგავარ შენი ძალის წინაშე. ქეთს ვიდრეკ შენი სიწმიდის წინაშე. მხოლოდ შენი სიკეთის აღმოჩენას ძალულს ჩემი შიშის განდევნა. მიმიზიდე შენი თანდასწრებისკენ. შემეწიე, რათა დავმწუხრდე და ვაღიარო ცოდვები ჩემი. როდესაც ვუყურებ წარსულის ბრალეულობას ჩემსა და ვაცნობიერებ ჩემს ახლანდელ უღირსობას. ძრწოლა მიპყრობს შენ წინაშე მოსვლაზე ფიქრისას. მე, რომელიც მტვრიდან ვარ აღებული, რომელმაც დაუგმე სიკეთე შენი. ვეურჩე ძალას შენსა. ფეხქვეშ გავთელე სიყვარული შენი. და საუკუნო და ღუპვის ღირსად ვაქციე თავი ჩემი. თუმცა ჩემს აღორძინებას ვერ შობს ჩემს შინაგანში არსებული ვერაფერი. საკუთარი თავის დაღუპვა ძალმიც, ხსნა კი არა. და მაინც შენ მიბრძანე, რომ შემწეობა მეძია მასთან, ვინც არის ყოვლის შემძლე. რამე თუ შენია წყალობა. და გარდამეტებული სიმდიდრეა შენ სიკეთეში იესოს მეშვეობით. დაე, მუდამ გრძნობდე, როგორ მჭირდება იგი. დაე, შენ მიერ დაბრუნებული სიხარული იყოს ძალა ჩემი. დაე, დამიცვას მან, რათა აღარ მწყუროდეს ქვეყნიერება. დაიცვას ჩემი გული და გონება, რათა აღარ სურდეთ ქვეყნიური. ნუ გეშისცე მანი. გამომაცოცხლე შავეთის ველზე. გამოსახე ჩემში ზეციერის ხატება. და შემაძლებინე ვიგემო სულიერების პირველნაყოფნი, რომელიც ცნობილია ანგელოზთა და მარადისობაში გადასულ წმიდათათვის.